და მე გავაგრძელებ იმავე პათოსით, რა პათოსითაც თავისი მოხსენება წაიკითხა ქალბატონმა ქეთევანმა. ეს არის აბსოლუტურად სწორი დამოკიდებულება. ენის პრობლემა, ისევე როგორც სარწმუნოებრივი პრობლემა, საეკლესიო პრობლემა, გადაიჭრება მხოლოდ მაშინ, როდესაც გადაიჭრება პოლიტიკური საკითხი და აი ამ პათოსით არის დაწერილი ჩემი მოხსენებაც. ენა კონცეპტუალური კონსტანტაა და უმჭიდროეს კავშირშია ეროვნული იდენტობის სხვა უპირველეს მახასიათებლებთან, ტერიტორიასა და სარწმუნოებრივ დოქტრინასთან. ეროვნული იდენტობის ჰიპოსტასთან ვერც ერთი დანარჩენთაგან იზოლირებულად, განყენებულად ვერ იარსებებს. ამდენად, ქართული ენის საკითხიც აფხაზეთში მაშინ მოგვარდება და გადაიჭრება, როდესაც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. მანამდის პრობლემის არსი უნდა გავისიგრძეგანოთ და ზახსნისა ვეძებოთ ლიტერატურულ ისტორიულ მემკვიდრეობაზე დაყრდნობითაც. აფხაზეთი უკვე მესამე ათწლეულია მოგლეჯილია საქართველოს ერთიან სხეულს და აცდენილი განვითარების ბუნებრივ ისტორიულ გზას. ცდელობა საქართველოს ძირძველი კუთხის წაგლეჯისა უკანასკნელ დამპყრობელ იმპერიას ოდითგანვე ჰქონდა. 1993 წელს კი ფაქტობრივად განახორციელა ასწლეულობით ნაოცნებარი. აკადემიური წყარო არაა, მაგრამ Facebook გვერდზე ძებს ამონარიდი საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტის მდივნის მიხაილ სუსლოვის 1961 წლის მოხსენებიდან. Не сегодня, завтра грузины начнут бороться против коммунизма за независимость. Борьбу с грузинами надо начать с Абхазии. Мегрели следует предоставить автономию. В них по отдельности надо разжечь мясническо-национальные чувства. Нужно убедить всех, что грузины заселены в Абхазию. Западную Грузию надо противопоставить восточной, после этого исполнить роль посредника. Земоткнули меоце саукунис история. Уканаскнел Русетис империямде сакартвелос уамрави империис угели узидавс. Абхазетиц араერთხელ წაუგლეჯიათ მომხდურთ. ორიოთ მაგალითი ისტორიული ლიტერატურული ანალებიდან. ეგრის წალს ქვემოთ დარჩათ ბერძენთა. რამე თუ მკვიდრთა მის ადგილისათა არა ინებეს განდგომა ბერძენთა. კითხულობთ ლეონტი მროველთან ქართლის ცხოვრებაში. ეგრის წყალი ზოგი მკვლევრის აზრით ენგურია, ზოგისა ღალიძგა. ენგურს თუ ღალიძგას მიღმა მიწები ბჭყალებში ბერძენთ დარჩენიათ. მროველის კონცეფტით ცხოვრება ფარნავაზისა. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების კონცეფტუალური პასაჟი გრიგოლის მოგზაურობა აფხაზეთში სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის აქტია. აღმოსავლეთ ქართლი და დასავლეთ აფხაზეთი საქართველოს შესაყარზე თანამედროვე ზესტაფონ ხარაგაულის უბისის ტაძრის ასაგებად წირვალოცვის ენა ქართული ენის დასამკვიდრებლად ბერძნულის ქართულ ასანაცვლებლად მკვიდრთა მის ადგილისათა მოუხდათ განდგომა ბერძენთა. ბიზანტიის იმპერიის ენობრივი ექსპანსიის გავლენიდან გამოსვლა სწორედ ხანძთელის მოგზაურობის შემდეგ ჩნდება ფრაზა კონსტრუქცია ფორმულა. მერჩულის გენიალური სახელმწიფოებრივი კონცეფტი. ქართლად ფრიადი ქვეყანა იაღირაცხების, რომელსაც აშინა ქართულითა ენითა ჟამი შეიწირვის და ლოცვაი ყოველი აღესრულების. მერჩულისეული ფორმულა წანამძღვარია ილიას გენიალური ფრაზისა. სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვდგა ჩვენ მამაპაპათაგან. მამული, ენა და სარწმუნოება. თუ ამათაც არ ვუპატრონეთ, რა კაცები ვიქნებით? რა პასუხს გავსცემთ შთამომავლობას? სხვისა არა ვიცით რა და ჩვენ კი მშობელ მამასაც არ დავუთმობდით ჩვენი მშობლიური ენის მიწასთან გასწორებას. ენა საღმრთო რამ არის? საზოგადო საკუთრებაა. მაგას კაცი ცოდვილის ხელით არ უნდა შეეხოს. ილია არ იცნობდა მერჩულის თხზულებას, მაგრამ სიწმინდეთა თანმიმდევრობა ერთნაირად განსაზღვრეს ერის თანამდებმა უკვდავმა სულებმა. მერჩულისეული ფრიადი ქვეყანა ილიასეული მამულია. მერჩულისეული ქართულითა ენითა ენა მეორე წევრი მეორე ჰიპოსტასი ღვთაებრივი ტრიადისა. ჟამი შეიწირვის და ლოცვაი აღესრულების მერჩულესთან არის სარწმუნოება ილიასთან. შემთხვევით როდია გატანილი სახელმწიფოებრიობის უპირველეს ჰიპოსტასაც სწორედ ფრიადი ქვეყანა მამული ანუ სახელმწიფოს ტერიტორია. სახელმწიფო უპირველესად ტერიტორიაა, სადაც ერი ეთნოსი მკვიდრობს, იღვწის, ქმნის, იბრძვის,
у територію дері ісетіве бечавія, როგორც у сахалкарот каці. Сахалкарис дакцева символурат хопіеребі сапудрис мошлас нишнавс, цер сакаки бакрадзе. Сахалкарис самхаруа, у ромлі сода цар арсебобс адамияни. Ту адамиян сахалкари ар гаачния, хонебриват бога нухтеба та сулиерат бечави. Територіїс концепти Йоване Сабанізде санац пірдапір кавшешкія сарцмуновебривтан. Ара шемтхойвити скрупулозурат, педантури чакиркитебит ро мохазавс абхазетис сазурэпс мерчулис диди цинаморбеди, эровнули цнобиерэбис ертерти мтавари месадзиркле. Сазвармат да ар згва иги понтоисай, самкуидребели ховладве христианетай, мисазгурамде калдия иса, трапезунтия и мунарс, сакопели иги абсареаси და ნაფსაის ნავსადგური და არს ქალაქები და ადგილები საბრძანებელად ქრისტეს მსახურისა იონთა მეფისა, რომელ არს მოსაყდრე დიდ სამას ქალაქსა კონსტანტინოპოლისასა. საბანიზის მთელი ციტატის მიხედვითაც აფხაზეთის საბრძანებელად იონთა მეფის, ანუ ბიზანტიის იმპერიის გავლენის ქვეშა სამწუხაროდ, მროველის ტექსტის მსგავსად, როგორც მროველი წერდა ეგრის წყალს ქვემოთ დარჩა ბერძენთაო. მაგრამ უმნიშვნელოვანესია საგულისხმოა ტერიტორიის საბანიზისეული კონცეფტი. დასავლეთ საქართველოს, ანუ აფხაზეთის საზღვრების მოხაზვისას სწორედ სარწმუნოებრივი ასპექტები პედალირდება. პავლე ინგოროყვას დაკვირვებით, თითოეული ლოკალი, ქრონოტოპოსის თითოეული დეტალი კონკრეტულ წმინდანს უკავშირდება. უფლის მოციქულთა წმინდა სახელებს და ქალბატონმა ქეთევანმაც აბსოლუტურად მართებულად აღნიშნა, რომ ქართული ეკლესია დგას მოციქულთა მადლზე და ეს მადლი დაგვიცავს და დაგმარავს დღესაც. უფლის მოციქულთა წმინდა სახელებს უკავშირებს იოვანე საბანიძეც აფხაზეთის საზღვრების მოხაზვისას აი ამ ციტატის მთავარ კონცეფტებს. ქალდეა ტრაპიზონტი უკავშირდება ანდრია პირველწოდებულს. სწორედ აქედან შემოდის წმინდა ანდრია საქართველოში და იწყებს გადაგებას. აფსაროსი გონიო უკავშირდება მატათა მოციქულს. მატათა აქვეა დაკრძალული. ხოლო ნაფსაის ნავსადგური ნიკოფსია დღევანდელი ტუაფსე უკავშირდება სვიმონ ქანანელის სახელს. აქ იყო მისი პირველი განსასვენებელი, საიდანაც მოგვიანებით ანაკოფიაში გადმოასვენეს წმინდა ნაწილები. ენა რომ ეროვნული იდენტობის კონცეპტუალური ტრიადის იპოსტასია, მროველთანაც ფიქსირდება და მერჩულესთანაც. ცხადია ზემოთქმული უცხის ყველა დამპრობელმაც, სწორედ ამიტომ ებრძოდა გავეშებით ენის ფენომენს ბიზანტიაც და არაბეთის ხალიფატიც, რომიც და ოსმალეთიც. Спарцетиц და ცხადია რუსეთის цаრისტული, ბოლშევიკური თუ модернизеებული თანამედროვე ნეობოლშევიკური იმპერიაც. აფხაზეთის ტერიტოპონიმიკა ქართულია. Წარწერები შუა საუკუნეების ქართულ ტაძრებზე. ხელნაწერების მანუსკრიპტების ენაც ქართული. ბიჭვინთის, ლიხნის, ბედიის, მოქვის, ილორის, დრანდის კათედრალების მრავალსაუკუნოვან ქართულ კედლებს მიზანმიმართულად ფხექს მომხდურის უანბანო ხელი. Რეგიონის ქართველობას მრავალ სხვა არტეფაქტთან ერთად მოქვის სახარებაც მე-14 საუკუნისა და ბედიის ბარძიმიც მე-11-12 საუკუნეების ამოწმებს. უსიტყვოდაც და სიტყვიერადაც სახარების ენაც ქართულია და ბარძიმის წარწერისაც ცხადია. 1300 წელს მოქველი მთავარეპისკოპოსის დანიელის დაკვეთით ეფრემის მიერ ნუსხურით გადაწერილი სახარება ოქროცურვილი ფურცლებით 152 მინიატურით რა თქმა უნდა ქართულია. დედოფალი გურანდუხტი და მეფე ბაგრატ მესამე ბედიის ტაძარს წირავენ ბარძიმს, წარწერა ქართულია. ქართულია ლიხნის ტაძრის წარწერაც. კუდიანი ვარსკვლავის, ანუ ჰალეის კომეტის შესახებ რომ ყვება საუკუნეთა არმურიდან. ქართული სახელმწიფოებრიობის რღვევისას, ფრიადი ქვეყნის სტატუსიდან სამეფო სამთავროებად დაშლილი საქართველოს კვარცა ზედა წილი იყარა ათასმა უცხომ. ცხადია გადამთილს აღიზიანებს მის დამკვიდრებამდე და გამკვიდრებამდე ბჭალებში დიდი ისტორია რომ ჰქონდა და თანამედროვე ისტორიკოსები მაგალითად მავანი დენის ჩაჩხალია ალანი დედისა და აფსუა მამის პირმშოდ აცხადებს მარიამ მართაყოფილს დავით აღმაშენებლის მამიდას ბაგრატ მესამისა და დავით აღმაშენებელს კი აფხაზური დინასტიის მეფეებად აღმაშენებლის მიერ ბეგელათიდან გელათის აკადემიის რექტორად ხელდასხმულ ფილოსოფოს იოანე პეტრიცაც აფსუად მაგრამ ავიწყდებათ რომ რატომღაც პეტრიციseული კავშირი ღვთისმეტყველებითნიც ისევე როგორც თომა აკვინელის სუმა თეოლოგია ქართული ჯუფთი ქართულადაა დაწერილი ისევე როგორც დავით აღმაშენებლის გალობანის სინანულისანი და ისევე როგორც ბაგრატ მესამისა და დედოფალ გურანდუხტის მიერ ბედიის ბარძიმზე შესრულებული ასომთავრული წარწერა
ვახუშტი ბაგრატიონისეულ აღწერაში პარაგრაფი სათაურად გატანილია: აღწერა ეგრისის ქვეყნისა, ანუ აფხაზეთისა, ანუ იმერეთისა. ანუ ქართველი მემატიანისათვის ეგრისი, აფხაზეთი, იმერეთი, დასავლეთ საქართველოს ზოგადი ინვარიანტული სახელია. ვახუშტისეულ ვრცელ ციტატას, აფხაზეთის ლოკალიზაციას, მკვლევარი ვალერიანი თოდიშვილი ლაპიდარულად განმარტავს. დასავლეთ საქართველოს უდიდესი ნაწილის სახელწოდება იყო ეგრისი, ლევან მეორის მიერ მისი დაპყრობის ან დაჭერის შემდეგ ეწოდა აფხაზეთი, ხოლო როდესაც ბაგრატიონებმა დაიჭირეს ყოველი აფხაზეთი და სრულიად საქართველო, ქართლს უწოდეს იმერეთი, ქართლს უწოდეს ამერეთი, ხოლო აფხაზეთს იმერეთი. საკუთრივ ვახუშტის დროინდელი აფხაზები გენით და ცხოვრების წესით უკავშირდებოდნენ იმ სამოსახლო ტერიტორიას, ჯიქეთსა და ჩერქეზეთს, საიდანაც ისინი აფხაზეთში გადმოსახლდნენ. არც ისაა შემთხვევითი, რომ დაბლობს, რომელზეც ქალაქი სოჭია გაშენებული, სწორედ და მაინც და მაინც იმერეთინსკაია დალინა ჰქვია, სწორედაც რომ ქვათა ღაღადია. ცნობით არქანჯელო ლამბერტისა, რომელიც მე-17 საუკუნეში 20 წელიწად ცხოვრობდა დასავლეთ საქართველოში, აფხაზები არ მკვიდრობდნენ ქალაქებსა და ციხეებში, ერთი გვარის რამდენიმე ოჯახი შეიყრებოდა ერთად, დასახლდებოდნენ მაღლობ ადგილზე, ააშენებდნენ ისრით დახურულ ფაცხებს, თავდაცვის მიზნით ირგვლივ ღობესა და ორმაგ თხილს შემოავლებდნენ. საინტერესოა, რომ მათ სხვა კი არ ერჩის, თვითონვე ესხმიან ერთმანეთს თავს და ძარცვავენო. ლამბერტის სამეგრელოს აღწერის პასაჟს დაიმოწმებს მარიამ ლორთქიფანიძე მონოგრაფიაში „აფხაზეთი და აფხაზები“. ქართლის ცხოვრების საბანის ძისეული, მერჩულისეული, ვახუშტისეული დეიციები მკვეთრად და ნათლად მოხაზავენ აფხაზეთის ლოკალს და რეგიონის ეპიგრაფიკა, მხატვრული ტექსტები, ქრისტიანული კათედრალების ამგებ ქართველთ რუსეთის იმპერიის ხელდასხმით ეთნიკური წმენდა მოუწყეს. კვიდრს, გაგრის, გუდაუთის, ახალი ათონის, სოხუმის, გულრიფშის, ოჩამჩირის სანახებიდან პირწმინდად გამოაძევეს, კირიჩი ათეთრეს დასავლეთ საქართველოს დიდებული სალოცავი, ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ლამის ნანგრევებად აქციეს მოხვიდა ბედია. ახლა სამურზაყანოს მისდგომიან, რათა ქართული გენიც და ენაც საბოლოოდ ამოიძირკოს აფხაზეთიდან. თანამედროვე აფხაზეთში არც საკუთარი არისტოკრატია ახსოვთ, მიხეილ გიორგი და დიმიტრი შარვაშიძეები. მოვიყვანთ ვრცელ ამონარიც მანანა გაბაშვილის წერილიდან. აფხაზეთის არისტოკრატია მთელი მე-19 საუკუნის მანძილზე უპირისპირდებოდა ვითარებას, როდესაც თანამედროვეთა სიტყვით აჭრელდა აფხაზეთი და შეიცვალა მისი ეთნიკური შემადგენლობა. აფხაზეთიდან ფეხს ბოლშევიკები ამოუკვეთენ დიმიტრი შარვაშიძეს, ბარონ ნიკოლაის ერთადერთ უსაყვარლეს შვილიშვილს, რომლის კვალიც 1937 წელს სიმბირში იკარგება. ბედის ირონიით, დიმიტრი შარვაშიძე გახდება თავისი პაპის, გარუსებული ევროპელის, ბარონ ნიკოლაის პოლიტიკის მსხვერპლი, ბარონისა, რომელიც აფხაზეთის რუსეთისათვის მიერთების აფხაზეთიდან შარვაშიძეთა განდევნის გეგმაზე მუშაობდნენ. ეს გეგმა არის ჭეშმარიტი აფხაზეთის წინააღმდეგ მიმართული რუსული, სომხური და აფსური ალიანსი, რაც სომხეთის შავ ზღვაზე გასვლის გეგმას გულისხმობდა. გახლავთ ამონარიდი მანანა გაბაშვილის მონოგრაფიიდან. თანამედროვე აფხაზების რამდენიმე წლიანი ქართული განათლება მე-20 საუკუნის 40-იან წლებში უარეს ტრაგედია დაღუპა აფხაზებს, ვიდრე მუჰაჯირობა ან გარუსების თანამედროვე ტენდენციები. განსხვავებით მე-19 საუკუნისაგან, მე-20 საუკუნის 30-იან 40-იან წლებში აფსუებს ვერავინ გამოესარჩლებოდა ქართველთაგანი, რადგან რეჟიმმა დახვრიტა მიხეილ ჯავახიშვილი, ტიციან ტაბიძე, სანდრო ამეტელი, დიმიტრი შევარდნაძე, ყველა ვისაც მათი გამოსარჩლება შეეძლო. რუსეთმა ვერ მოახდინა აფხაზეთის ასიმილირება ქართველი ავტოქტონი მოსახლეობის აფხაზეთში მკვიდრობისას, რასაც მიზან მიმართულად და უიოლესად ახერხებს ქართველთა ეთნოწმენდის შემდეგ აფხაზეთში დარჩენილი მოსახლეობის არაავტოქტონების და ავტოქტონების რუსიფიკაციით. მეთოდს იმპერია სრულიად საქართველოში აქტიურად იყენებდა მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში. კავკასიის სასწავლო ოლქის მზრუნველთან, იანოვსკისთან, ილია ჭავჭავაძის კონფლიქტი ქრესტომათიული ისტორია და დავამთავრებთ აფხაზეთის, უბრალოდ კავკასიის ადმინისტრაციის ერთი ადმინისტრაციისადმი მიწერილი ერთ-ერთი წერილი. კავკასიის ადმინისტრაციამ აფხაზეთში ანტიქართული განწყობის დანერგვის, აფხაზ ქართველთა შორის შტუღლის ჩამოგდების მიზნით დაიწყო აფხაზური ალფაბეტის რუსულ გრაფიკაზე დაყრდნობით შექმნა, წერს ისტორიკოსი ბორის ვარაძელია. და მოყავს ამონარიდი კავკასიის მეფის ნაწვლის საბჭოს წევრის ვეიდენბაუმის, ანუ მიხეილ სუსლოვის სულიერი წინაპრის განაცხადიდან: აფხაზი იზიკ ნი იმიში პისმენესტი ი ლიტერატური აბრიჩონ.
конечно, на исчезновение в более или менее ближнем будущем. Вопрос лишь в том, какой язык заменит его. Очевидно, что роль в населении культурных идей и понятий должен был бы играть не грузинский, а русский язык. Учреждение абхазской письменности должно быть не целью само по себе, а только средством к ослаблению путем церкви и школы потребностей в грузинском языке и постепенной замене грузинского языка языком государственным. Сабулис муаром уканастели ситхва сакартолос дирдзвели регионис сахалмцифо енат мецхрамете саукунешиве русулат гамоцхадеба ам звел документчиц церия. Клава актуалурат рчебам ровелисеули цитата парнавазис цховребидан ეგრის წყალს ქვემოთ დარჩათ ბერძენთა. Санугешот холод историис спиралуроба და ციკლურობა გრჩება. საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ერთ-ერთ ადრეულ ეპისტოლეში თქმულია. 25, ახლა უკვე 28 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს ძირძველ კუთხესთან, აფხაზეთთან, ენგურსაკეთ დარჩენილი ქართველებისთვის გამყოფი ხაზი გაევლო. და ამ ხნის მანძილზე სულ იყო მცდელობა ორი ერის ერთმანეთისაგან დაშორებისა და გაუცხოებისა. ღვთისმშობლის წილხვედრი საქართველოს მიწა-წყალი უფლისა და დედა ღვთისას განსაკუთრებული მფარველობის ქვეშაა. Და მწამს მათი შეწევნით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. ქართველებსა და აფხაზებს შორის ჩატეხილი ხიდი გამთლიანდება და აღსრულდება დავით წინასწარმეტყველის სიტყვები. აჰა ესერა, რაიმე კეთილ, ანუ რაიმე შვენიერ, არამედ დამკვიდრებაი ძმათა ერთად. თუ აღარ იქნება ქართლად ფრიადი ქვეყანაი, ანუ თუ არ აღდგება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ქართულად, ქართულითა ენითა, როგორღა შეიწირვის ჟამი და ლოცვა იყოველი როგორღა აღესრულების მიტარცებულ ოკუპირებულ ქართულ მიწაზე, აფხაზეთში. კითხვა სამწუხაროდ რიტორიკულია. დიდი მადლობა. მადლობა.